ძველი ხიბულის ადმინისტრაციულ ერთეულში ყველა შიდა საუბნო გზების რეაბილიტაცია მიმდინარეობს, სადაც ბეტონის საფარის დაგება 13 კილომეტრიან მონაკვეთზეა დაგეგმილი. ასევე მოიწყობა სანიაღვრე არხები, ხიდები და მილხიდები. Სამუშაოების ჯამური ღირებულება 9 მილიონ ლარზე მეტია, რომელსაც ფონდი ქართულ აფინანსებს. Ამავე დაფინანსებით სოფელ ხიბულში ზვიად გამსახურდიას მემორიალური სახლის სარემონტო კომპლექსისა და საბავშვო ბაღის მშენებლობა უკვე დასრულდა. Გამოცანეთ, ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ ძველ ხიბულაში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს. ცოტახნისთვის დასრულდა ზვიად გამსახურდიას სახელობის მემორიალური სახლის რეაბილიტაცია, რომელიც განახორციელა ქართულ ჯგუფმა და თავის მხრივ სხვა ყველა ინფრასტრუქტურული პროექტები თავის თავზე აიღო სახელმწიფომ. Კონკრეტულად აქ დაახლოებით 13 კილომეტრის სიგრძეში დაგეგმილი კეთდება.